ბიძინა ივანიშვილს საქართველოს მოქალაქეობის მინიჭებაზე უარი უთხრეს. სააპელაციო სასამართლომ ქართული ოცნების ლიდერის საჩივარი არ დააკმაყოფილა და ძალაში დატოვა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ივანიშვილისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევასთან დაკავშირებით. ივანიშვილის ადვოკატები გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევენ და ხელისუფლებას სასამართლოზე პოლიტიკურ ზეწოლაში ადანაშაულებენ. ადვოკატები გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავენ. ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში სასამართლო ემორჩილება მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის კაპრის და არა კანონმდებლობას. რო ეს არის პროცესი, რომელმაც დაადასტურა ყველა ის პროცესი, რაც მიმდინარეობდა ფიზიკურ პირ ბიძინა ივანიშვილს უპირისპირდებოდა სახელმწიფო თავისი მართსაჯულების სისტემით სასამართლო. ვაპირებ თუ არა გასაჩივრებას, რასაკვირველია ვაპირებთ. გვესმის რომ ეს ამას აქვს ძალიან ფორმალური ხასიათი, იმიტომ რომ საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო არ არსებობს, მაგრამ ჩვენ ამას მაინც გავაკეთებთ იმისათვის, რომ მერე ეს ყველაფერი გავასაჭიროთ უფლებათა დაცვის საერთაშორისო ინსტანციებში.